Gheorghe Tugușma, ministrul Mașegurana, Meda Șaua, Ramișuili, Romel Corpus și Svitrodit Șesuas, da, Romel Sakașit, Olgan Guirebdnen, Arhoștaro, Arcerebi, Aris Ruliet Tauisupali, Arcerti Patimari, Arcer și Arim Opeva, Șesulis Dros, Rodesat Corpusis din Gaviaret, Patimreba Daina Șaua, Ramișuili, da, Telecorpusis scandirebda, șalva, șalva, ițnes, da, sau mai bun, da, uharodat, da, e bun, nebun, nici da, oi rod, nen rom, ce ta șemodi, meureși, șemodi, odsta meureși, meotmoțeși, da, bere corpus și roșel diodit, romelic, gueza, da, martla ima sta nu diodit, da, vechi trebuie odit, roaba rogura hart, scoțiori, scoareb, cventan, arasa helebdnen, ახალი გვარები ჩვენთვის არაფერი არ უთქვამთ იმ ადამიანებს ჩვენ რას ვეკითხებოდით იცი პირველ რიგში მოძალადის გვარი დაგვისახელეთ მოძალადის გვარი და ისინი ნუ არ გეუბნებოდნენ თავს იკავებდნენ მე ვეკითხებოდით იმას ეხლა რა მდგომარეობაში ხართ ვინმე ხო არ გაშინებთ ვინმე ხო არ ძალადობს თქვენზე ისინი აუდნენ რომ სამი დღეა ამოვისუნთქეთო მანამდე იყო სრული кошмарიო და სამი დღეა ჩვენ არავინ აღარ გვერჩის. რამდენიმე корпуსი შემოვიარეთ ეგრეთ წოდებული რეზბალნიცა, ანუ ციხის საავადმყოფოც ნახეთ, არის სისუფთავე, არის სიწყნარე, ნორმალური ვითარება, პატიმრები, რაღაცა მომეჩვენა რო არიან აი რო ამოისუნთქებ რაღაციდან და ცოტა ისინი გათამამებულების გალაღებულებს იმიტომ რომ ძალიან ხმამაღლა სკანდირებდნენ მე მეორეთაც მომიწია შებრუნება უკვე არასამთავრობოებთან ერთად ჩვენთან ერთად იყო ლალი მოროშკი და ახლა მთელი корпуსი სკანდირებდა ლალი ლალი და უხაროდათ მოროშკი და ნინო რას თხოვდნენ პატიმრები აი არაფერს არამე კონკრეტ აა კი კი რო გამოდიოდით თითხოდნენ ამინისტიას დანარჩეთ იმას რომ აი ეხლა გვიშველე და ჩვენ გვაწუხებენ არა ჩვენ ვეკითხებოდით ამ რეზბალნიცაზეც ვეკითხებოდით რომ რაზე მკურნალობ რა გიჭირს მათ თქვენს რომ ჩვენ ტუბერკულიოზი ერთმა მოგვიყარო ტუბერკულიოზი შეხვდა იქ რომელიღაცა მე განყოფილებაში დაავადებულია ცე ჰეპატიტით მკურნალობს მაგრამ ეპყრობიან ადამიანურად და ზუსტად ისე მკურნალობენ როგორც გარეთ თვითონ იმ პატიმარმა თქვა როგორც ყვებოდნენ იყო წნეხი და იყო ჯოჯოხეთი და ამაზე გაბრაზებული პატიმრები თითქოსა და მიეცა მათ უფლება რომ ეს ყველაფერი იყვირო ხმამაღლა და ისინი ხმამაღლა ყვიროდნენ ფანჯრებიდან რომ რაღაცა ზუსტად არ მახსენდება ყველა ფრაზა მაგრამ უფლება და ესეთ რაღაცებს ყვიროდნენ მე როცა მივდიოდით კონკრეტულთან აი ვინც კი დაგვიძახა გადაღებულ მასალაზე ჩარჩვენი შიგნიდან უკვე გავემართეთ იმ საკაში და ყველა გვეუბნებოდა რომ სიმშვიდეა და მდგომარეობა ის არის. მე თვითონვე აწყნარებდნენ ერთმანეთს ეძახდნენ. ძირითადად ავსაჯანიშვილი ერთი გვითხეს მარტო ავსაჯანიშვილი და აღარ იყო იქ უკვე всё მოხსნილია, ტუგუშმა მოხსნა იმ დღესითვე. ტუგუშისგან ჩვენ მოვითხოვეთ და მე პირადად იმიტომაც ვიყავი კიდე დაძახილი ხებული, იყო ის რაც თხოვეთ რომ სასწრაფოდ აღადგინოს 24 საათიანი მონიტორინგი. რას ნიშნავს, რომ შეიქმნა ჯგუფი არასამთავრობო ორგანიზაციებისგან, უფლებადამცველებისგან, საზოგადოების წევრებისგან, ვის მიმართაც დობა და პატივისცემა აქვს ხალხს და მათ უნდა შეეძლოთ ნებისმიერ დროს შესვლა ნებისმიერ კუთხე კუნძულში, რომ არ დაიძაბოს ვითარება, იმიტომ რომ გარეთ იყო სრული ისტერიკა, ჩვენ რომ გამოვედით ყველას უთხარით, რომ თქვენ ასე ვთქვათ, იქ არაფერი არ ხდება. ესეთი მშობლები ტიროდნენ და მესმის კიდეც რომ იკირებდნენ, იმიტომ რომ მათ ისეთი რამე ნახეს, რომ საერთოდ რა ვიცი და ამ ჩვენ დავამშვიდეთ ეს ხალხი და უთხარით, რომ შიგნით ისეთი არაფერი არ ხდება და ისტერიკის საფუძველი მათ არ აქვთ. რამდენიმე მანქანა გამოვიდა მისი სასწრაფო დახმარების და მისი სპეციალური, მაგრამ ეს იყო მხოლოდ და მხოლოდ მძიმე დაავადებული გადაიყვანეს სამკურნალოდ. იქ ცემა არ მიმდინარეობს, ამას ეს დაადასტურა ყველა. თუ ვინმე საუბრობს ცემაზე, საუბრობს ბოლო სამ დღემდე განვითარებული მოვლენების შესახებ. შეიძლება ჩვენ რა ვიცი კამერებით რო ყავით ცოტა მოერიდნენ, მაგრამ ისინი ვიცი რომ ლაპარაკობენ და მათ აქ თუ ზაობა რაღაცნაირად გაბრაზებულებიც არიან, გათამამებულებიც ცოტა აი ანუ ცოტა მოითქეს სული რაღაცა ჩემი შთაბეჭდილებით რა და იქ შეიძლება მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ არ დაგვისახელოს რომ ბევრი კამერა დაინახეს, ბევრი არა ამ შემთხვევაში ჩვენთან ორი კამერა იღებდა და სხვა შემთხვევაში შეიძლება ვიღაცამ გაბედა და თქვა არ ვიცი
მაგრამ ვიცი, მივხვდი, რომ ის წნეხს ვეღარ გრძნობენ ისინი და მათ აქვს სული მზაობა და ასახელონ აი ის ჯგუფის წევრები, რომლებიც მათ უსწორდებოდნენ სასტიკად. Როგორც მე შევიტყვე, ანუ ამას ნებისმიერი თანამშრომელი კი არ აკეთებდა, ვინც ციხეზე მუშაობს. Არამედ იყო სპეციალური ჯგუფი, რომელსაც ჰქონდა ამის კარტლაში და ამის სრული კარტლაში და ამის უფლება, რომ აი ჩაეტარებინა ეს ამ ტიპის აქციები.